რუსავით თბილისის ავტობანის პირველი და მესამე მონაკვეთების მშენებლობა 2015 წელს დასრულდება. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ჩინური კომპანია ასრულებს. მშენებლობაზე 250 ადგილობრივია დასაქმებული. ავტობანის მეორე მონაკვეთზე საპროექტო სამუშაოები თითქმის დასრულებულია და მის ტენდერზე გატანა მომავალ წელს იგეგმება. 6 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც რუსთავს უერთდება, ბეტონით დაიფარება დეკემბრის თვეში და უკვე შესაძლებელი იქნება, რომ ეს გზა 6 კილომეტრით უკვე ამ წლის ბოლოს ჩაერთოს უკვე მაგისტრალის პროგრამაში. აქ დასაქმებულია დაახლოებით 250-მდე კაცი, რუსთაველები არის 150 კაცზე მეტი. კარგი ის არის, რომ საკმაოდ გზაგაფართოვდება, მაგაცლებ მარტივი იქნება ორქაშურის დაკავშირება. ანუ სამუშაოები სტაფიტებით მიმდინარეობს, ხა ვინც ქალაქში აგურდება, ღამის საათებში მუშაობენ, ძალიან კარგია. ხარისხიანად საკეთებენ, ასაც ხედავთ, კეპნის კოეფიციენტი საკმაოდ მაღალია. აღნიშნული პროექტი ფინანსდება აზიის განვითარების ბანკის მიერ, ანუ წინასწარ კეთდება ტექნიკური ეკონომიკური დასაბუთებულობა ყველა იმ პროექტის, რომელიც შემდეგ უკვე დონარული ორგანიზაციის მიერ ფინანსდება.